საქართველოს უკვე გამართული შეხვედრების შესახებ კი ცნობილია მხოლოდ ის, რომ კავინოვი 2 დღის წინ ილიაობის დღესასწაულს დაესწრო, იყო თუ არა მისი მომწვევი საპატრიარქო, ამაზე ჩვენ შეკითხვებს გადაცემის ბოლოსკენ საპატრიარქოს წარმომადგენელი უპასუხებს, საგარეო საქმეთა განყოფილების თავმჯდომარის მოადგილე დეკანოზი კახაბერ გოგოტიშვილი. მანამდე კი მოდით ოპოზიციური პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლების პოზიციები მოვისმინოთ უფრო დეტალურად. ზაზა ბიბილაშვილი, ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი ახლა ხაზზე. გამარჯობა ბატონო ზაზა, მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. მაინტერესებს თქვენი პოზიცია. ხედავთ თუ არა რაიმე პრობლემას იმაში, რომ ვიზიტით საქართველოში იმყოფება რუსეთის სახელმწიფო სათათბიროს წარმომადგენელი ეძინა რასიას წევრი. მოგესალმებით, მივესალმებით ტელემაყურებელს. პირველ რიგში მინდა მივუსამძიმრო დღეს ავღანეთში დაღუპულ ჩვენს თანამემამულეს და მინდა აღვნიშნო, რომ ის ჯარისკაცები, ის მეომრები, რომლებიც იბრძვიან ავღანეთში საერთაშორისო მისიის ფარგლებში, იქ იბრძვიან საქართველოს მომავლისთვის. მე მინდა გამოვთქვა რწმენა, რომ ის რისთვისაც ეს ჯარისკაცი დაიღუპა, ის საქმე, ის ბრძოლა გაიმარჯვებს და ამაში ერთი წუთით არ მეპარება ეჭვი. რაც შეეხება თქვენ კითხვას, მგონებთ ნაწილობრივ რიტორიკულიცაა, არ არსებობს ალბათ საქართველოში არც ერთი წესიერი პატრიოტი ადამიანი, რომლისთვისაც ნორმალური იქნება ის ფაქტი, რომ დღეს იძინა რასიას წარმომადგენელი დეპუტატი იმყოფება საქართველოში, მაგრამ სამწუხარო ფაქტი ის არის, რომ დღეს საქართველოში ყავს ხელისუფლება, რომლის პირობებში ესეთი ვიზიტები გახდა რუტინა, როდესაც ჩამოდიან რუსეთის პრეზიდენტის სახლობლები და მრჩევლები, როდესაც საქართველოში ჩამოდიან ლუშკოვი, მას ხვდებიან ხელისუფლების წარმომადგენლები და ხელისუფლება იმის ნაცვლად, რომ ამის საწინააღმდეგო ნაბიჯებს დგამდეს, ცდილობს იპოვოს არგუმენტები, თუ რატომ არ არის ეს პრობლემა. მე ვიტყოდი, ეს არ არის შემთხვევითობა, ეს არის ერთიანი ჯაჭვის ძალიან ლოგიკური გამოხატულება, ძალიან ლოგიკური დასტური და შესაბამისად ეს ჩვენ არ გვიკვირს, მაგრამ ძალიან დიდი პრობლემა რო არის ფაქტია და ამას ვერ გადაფარავს ვერანაირი სხვა ტიპის აქტივობა, რომელსაც ხშირად დასავლური ქვეყნები საქართველოს მიმართ ახორციელებენ საკუთარი ინტერესი და ქართული ხალხის მხარდაჭერით და არა ჩვენი ხელისუფლების მოთხოვნისა ან აქტივობების. შეგიძლიათ აი უფრო დეტალურად აუხსნათ აუდიტორიას, რატომ არის პრობლემა რომელიმე ერთი დეპუტატის საქართველოში ჩამოსვლა. თქვენი პარტიის წარმომადგენლებიც ამბობენ ხოლმე, რომ შესაძლოა კომუნიკაცია არ უნდა ჩაიკეტოს და კარგია თუ ადამიანები ერთმანეთთან ისაუბრებენ, მით უმეტეს პოლიტიკოსები. აი რატომ აღიქვამთ ასე მწვავედ ერთი კონკრეტული დეპუტატის ჩამოსვლას? აქ არ არის კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს აქ საუბარი არ არის ერთი კონკრეტული დეპუტატის ჩამოსვლაზე, საუბარი არის იმ პოლიტიკაზე, იმ დოქტრინაზე, რომელსაც ქართული ოცნება ატარებს დღიდან ჩამოყალიბებისა. ხელისუფლებაში მოსვლამდეც კი მე შეგახსენებთ, ბიძინა ივანიშვილმა გამოაქვეყნა ძალიან ვრცელი დოქტრინალური წერილი დასავლურ პრესაში და შემდგომ ამის თაობაზე ძალიან ხშირად საუბრობდა, რომ საქართველო არ უნდა იყოს უთანხმოების საგანი რუსეთსა და დასავლეთს შორის, რომ საქართველოს რუსეთთან ურთიერთობაში არ ჭირდება შუამავლები, რომ თურმე 2008 წლის ომი იმიტომ მოხდა, რომ საქართველო წამოუგო პროვოკაციას, რომ თურმე 2008 წელს ვიღაცეებს დასავლეთში და ამერიკაში კონკრეტულად უნდათ, რომ საქართველო ექციათ კავკასიის ყუბად. ანუ ეს იყო ყველა რუსული კლიშის, ლუბიანკაზე კრემლში დაწერილი კლიშის ლეგიტიმაცია ივანიშვილის პირით და ქართული პოლიტიკოსების პირით. შესაბამისად, ის რაც ხდება მას შემდეგ, როდესაც ქართული ოცნება მოვიდა ხელისუფლებაში და პირველი რაც გააკეთა იყო, რომ გაათავისუფლა რუსეთის ჯაშუშები, აგრესიული სეპარატისტები, რომლებიც ებრძვიან ქართულ სახელმწიფოს, მასიური სერიული მკვლელები, რომლებიც შემჩნეული იყვნენ ქართველების ეთნიკურ წმენდაში ცხინვალის რეგიონში. ეს ადამიანები გაათავისუფლა და არა მხოლოდ გაათავისუფლა, არამედ მათ მიანიჭა პოლიტპატიმრის შარავანდედი. შემდგომ გაგრძელდა ის, რომ ჩვენ მეომრებს ვდევნით, გმირი მეომარი, მაგალითად რომა შამათავა, რომელმაც ქართველი სამღვდელო პირი გამოიყვანა დრანდის ციხიდან და გადმოიყვანა ენგურს გამოღმა, ის დღეს ციხეშია, ხოლო ის ადამიანები, რომლებიც საოკუპაციო საზღვარზე, ზღვარზე, საოკუპაციო ხაზზე ჩვენ მოქალაქეებს კლავენ და დევნიან, ისინი ესე მათ მიმართ ჩვენ სრულად უმწევები ვართ და ზუსტად იმიტომ, რომ შამათავასნაირი გმირები არიან ციხეში. ზუსტად იმიტომ, რომ გიაცერცვაძესნაირი გმირები, რომლებიც იბრძოდნენ ომის დროს ხელისუფლების მიერ იყიდება, პირდაპირ ამ სიტყვით იყიდება რუსეთზე, როდესაც ის გაუშვეს და გასწირეს იმისთვის, რომ გადაცემული დაკავშირებით არის ბევრი ნიშანი, ამიტომ არ არის ერთი კონკრეტული დეპუტატის ჩამოსვლაზე კონკრეტული გვარებთან დაკავშირებით ძალიან გაგვიჭირდება, რომ ვისაუბროთ უფრო მეტი სიზუსტით, ვინაიდან იქ არსებობს საქმეები, არსებობს კონკრეტული ამბები, ამ თემას უბრალოდ მინდა რომ გავცდეთ, ვინაიდან არსებობს საქმე, შამათავა საქმეში ხელისუფლებას მტკიცებულება ჩადებულია ბაღაფშის ინტერვიუ, არც მეტი არც ნაკლები.
კარგით, მოდით გავცდეთ ამ თემას, მაინტერესებს ხელისუფლება ყავს დღეს ჩვენ. როდესაც თქვენ ამას საუბრობთ, ბუნებრივია აკრიტიკებთ ხელისუფლებას მის განწყობებთან დაკავშირებით, მის საგარეო პოლიტიკურ კურსთან და აქტივობებთან დაკავშირებით, აქ ჩნდება, რა თქმა უნდა, კითხვა, თუნდაც 2 დღის წინ აუდიტორიამ ამორჩეველმა მოსახლეობამ იხილა, როგორ დახვდა საქართველო ამერიკელ სტუმარს და როგორი ტიპის განწყობები იყო მთელი ხელისუფლების მხრიდან ყველა რგოლის ჩათვლით. აი, აქ როგორ შეაფასებთ თქვენ, აი სად არის ის კითხვის ნიშნები, სად რჩება იმ კითხვის ნიშნების ადგილი, რასაც თქვენ ახლა სვამთ ეთერში? ის კითხვის ნიშნები, რომელიც მოგახსენეთ, არსებობს დღიდან პირველი, ანუ ქართული ოცნების ხელისუფლების მოშლის დღიდან და ამის საბუთი არის უამრავი და ნაწილობრივ მე ისინი უკვე ჩამოთვალე, გაზპრომთან დადებული ხელშეკრულება არ მიხსენებია და არაერთი სხვა, მაგრამ პენსიის წასვლიდან 2 დღეში სერგეენკომ, რომელიც შედარებით ნორმალური ადამიანად და წესიერ ადამიანად ითვლება, გააკეთა სრულიად განმაუგნებელი, მე ვიტყოდი მოღალატეობრივი განცხადება, სადაც მან თქვა, რომ თურმე არანაირი მცოცავი ოკუპაცია არ ხდება და თურმე წინა ხელისუფლებამ გაუპრავა, ლეგიტიმაცია მოახდინა რაღაცის და ნუ ჩვენ რა უნდა ვქნათ. აი ეს არის ზუსტად ის საოცნებო ხელისუფლება, რომელიც საოცნებოა რუსეთისთვის და არა საქართველოსთვის. მე შეგახსენებთ ანალოგიურ მაგალითს, რომ იქ მეტრებზე კი არ იყო საუბარი. სოჭის ოლიმპიადის წინ რუსეთმა საქართველოს საზღვარი გადმოწია 11 კილომეტრით გაგრის რაიონში. მაშინ ხელისუფლება იმის ნაცვლად, რომ საერთაშორისო განგაში აეტეხა, გვარწმუნებდა, გვამშვიდებდა, ამბობდა, რომ ეს არ არის პრობლემა, რომ ეს კეთდება სოჭის ოლიმპიადის უსაფრთხოების მიზნით და როგორც კი ოლიმპიადა დასრულდება, საზღვარი უკან გადაიწევა. თქვენ გაგიგიათ ამის შესახებ ერთი ხმაღმაღალი განცხადება მაინც. ხელისუფლება ამ თემებზე არ საუბრობს, იმიტომ რომ მისი მიზანი არის, რომ ყველანაირად ჩაძვრეს სირაგლემასავით ჩარგოს მიწა თავში, ოღონდ არ გააღიზიანოს რუსეთი, მაგრამ ეს ხდება ჩვენი სახელმწიფოებრივი ინტერესების ხარჯზე, ეს ხდება ჩვენი ადამიანების, ჩვენი მოქალაქეების ინტერესების ხარჯზე, ეს ხდება ჩვენი ტერიტორიების ინტერესების ხარჯზე. და კიდევ ერთხელ, რაც შეეხება პენსიის ვიზიტს, მე მინდა კიდევ ერთხელ მადლობა გადაუხადო ამერიკის ადმინისტრაციას, ამერიკის შეერთებული შტატების ამერიკელ ხალხს, იმიტომ რომ ის რაც ხდება არის გამოხატულება ქართველი ხალხის და ამერიკელი ხალხის საერთო ღირებულებებისა და მისწრაფებებისა. ის რაც ჩვენ ვიხილეთ რამდენიმე დღის წინ იყო მიუხედავად ქართული ოცნების ხელისუფლების აქტივობისა და არა ამ ხელისუფლების აქტიურობის შედეგად. დიახ, მე მიხარია რომ ეს მოხდა, მე მიხარია და ყველა წესიერ ადამიანს უხაროდა, როდესაც ჩვენ ხედავდით ამერიკულ სამხედრო კოლონას, რომელმაც გადმოკვეთა მთელი საქართველო, რომელსაც მიმართა ამერიკის ვიცე-პრეზიდენტმა ვაზიანის სამხედრო ბაზაზე. და მან თქვა, მართლაც საოცარი სიტყვები, მან პრაქტიკულად გარანტია მოგცა იმისა, რომ ჩვენ რა მხოლოდ არაღიარების პოლიტიკას გავაგრძელებთ, რომელსაც სხვათა შორის შეცდომად თვლიდა ივანიშვილი, როდესაც მივიდა საგარეო საქმეთა სამინისტროში. ჩვენ არა მხოლოდ გავაგრძელებთ ყველანაირ ბრძოლას ოკუპანტის და ჩვენი მტრის წინააღმდეგ, არამედ დიახ, ჩვენ აუცილებლად აღვადგენთ ჩვენს ტერიტორიულ მთლიანობას. და მან განაცხადა, რომ ამერიკის სახელმწიფო დღეს ხელახლა უდგება, განაახლებს თავის მზადყოფნას და თავის ხარდაჭერას ქართული სახელმწიფოსა და მოსახლეობის მიმართ. ვიმეორებ, ეს არის ამ ხელისუფლების ძალიან არაერთგვაროვანი მარტივად და რბილად რო ვთქვა პოლიტიკის მიუხედავად და არა ამ ხელისუფლების პოლიტიკის შედეგად და დამსახურებით. აი თქვენ სერგეენკოს განცხადება ახსენეთ გუშინდელი, ეს არის განცხადება, რომელთან დაკავშირებითაც ჩვენ გვაქვს შეკითხვები, ამიტომ ის არის მოწვეული ამ ეთერში დღის განმავლობაში 4-ზე ან 8-ზე, როდესაც მას ექნება სურვილი. ჩვენ მას დაუთმობთ ეთერს იმისთვის, რომ მეტი განმარტება გააკეთოს, რას გულისხმობდა განცხადებაში, რომელიც ასე ჟღერს ძალიან ხშირად სამწუხაროდ ქმედებების აღწერისას გამოიყენება ტერმინი მცოცავი ოკუპაცია, რომელიც თავისი საფუძვლით არ არის სწორი. და შემდეგ მას ჰქონდა უფრო მეტი განმარტება, რომელმაც კიდევ დაამატა შემთთვის როგორც ჟურნალისტისთვის კითხვები ამ საკითხს. თუმცა მე მაინტერესებს თქვენ კითხოთ, ფიქრობთ თუ არა, რომ ეს სერგეენკოს პოზიცია არ არის და ეს რაღაცნაირად მთავრობის პოზიცია. ხო შეიძლება კონკრეტულმა ერთმა მინისტრმა რაღაცნაირად ვერ მოახერხა არტიკულირება იმ გზავნილის, რისი თქმაც უნდოდა. შეიძლება ეს ასე ჩავთვალოთ, თუ თქვენთვის ეს ძალიან ცხადად მთავრობის მხრიდან სწორედ პენსიის ვიზიტის შემდეგ 2 დღის თავზე გაკეთებული განცხადება. მე ვფიქრობ, რომ პენსიის ვიზიტი კიდევ ერთი წინადადებით რომ შევაფასოთ, იყო გაფრთხილება არა მხოლოდ რუსეთის მიმართ ამ რეგიონში, არამედ ყველა იმ ძალის მიმართ, რომელსაც ზურგს
უმაგრებს რუსეთი და ასეთი ძალა რომ საქართველოს ხელისუფლებაში წარმოდგენილია, ამაში ეჭვი არავის არ ეპარება. აქ საუბარი იმაზეა, რომ ყველა ასეთი არ არის, საქართველოს ხელისუფლებაში არიან ადამიანები, რომლებიც გულწრფელად პროდასავლურად არიან განწყობილი, მაგრამ საკითხავია თუ როგორია ძალთა ბალანსი. როგორი არის იმ ადამიანების გავლენა, რომლებიც რეალურად ყველაფერს აკეთებენ იმისთვის, რომ საქართველოში პრორუსული ძალები გაძლიერდნენ, რომ ჩატარდეს რუსული მარში, სხვადასხვა ვინ შეიყვანა პარლამენტში პატრიოტთა ალიანსი. არჩევნების გაყალბების ერთ-ერთი ყველაზე ნათელი მაგალითი ბოლოს საპარლამენტო არჩევნებზე იყო პატრიოტთა ალიანსის პარლამენტში შეყვანის მიზნით. საკმარისი რაოდენობა ბიულეტენებისა გამოაცხადეს ბათილად, რომ არჩევნების გზით ვითომ დემოკრატიულად ეს პრორუსული ძალა, რომელსაც ივანიშვილმა ღიად დაუჭირა მხარი 2011-12 წლებში და თქვა, რომ მისთვის ეს არის იდეალური ოპოზიცია, ყველაფერი გაკეთდა იმისთვის, რომ ეს ძალა მომხდარიყო პარლამენტში და შემდგომ გაეკეთებინა ის, რასაც დღეს აკეთებს. შესაბამისად, ეს არის ივანიშვილის ალტერ ეგო, ასე ვთქვათ, რასაც ის ვერ აკეთებს კვირიკაშვილის და ჯანელიძის სახელით და ხელით, ამას აკეთებს პატრიოტთა ალიანსის და ვიღაც სანდრო ბრეგაძეების ხელით. აი ამაშია საქმე და ბუნებრივია არ არის ისე საქმე, რომ თითქოს მხოლოდ სერგეენკოს განცხადებაზე არის საუბარი. ჩვენ თუ მივყვებით, შეგვიძლია ვნახოთ უამრავი მაგალითი იმისა, რომ მსგავსი განცხადება, მსგავსი სულისკვეთება, მსგავსი აზრი გაუტარებია ქართული ოცნების პრაქტიკულად ყველა წარმომადგენელს, ყველა მაღალჩინოსანს, რომ არაფერი განსაკუთრებული არ ხდება, რომ თითქოს ეს საზღვრები სამხრეთ ოსეთისა თითქოს წინა ხელისუფლებამ დაადგინა და არა საბჭოთა კავშირმა და არა შემდგომ რუსეთის საოკუპაციო რეჟიმმა და რომ რა ვქნათ, აბა სხვა გამოსავალი თურმე მაინც არ გვაქვს. აი ეს არის ამ ხელისუფლების ბატონო ზაზა, რა თქვენ თქვით, იქიდან გამომდინარე. გააჟღერა, ბოლოს გააჟღერა სერგეენკომ უბრალოდ მოულოდნელი იყო პენსიის ვიზიტის მერე ამის გაკეთება. აი რა თქვენ თქვით, იქიდან გამომდინარე, ელით თუ არა რომ საქართველოს ხელისუფლებას დაჭირდება უფრო მკვეთრი ქმედებების, თქვათ, უფრო მკვეთრი ნაბიჯების გადადგმა, სწორედ აი ამ ახალ კონტექსტში, რაც ამერიკული რაღაცნაირი ახალი, ვთქვათ, შემართების შედეგი შეიძლება იყოს, რაშიც ჩვენც როგორც ერთ-ერთი ელემენტი საქართველოს მოვიაზრებით. ეს დაადასტურა რამდენიმე დღის წინანდელმა ვიზიტმა, გასაგები გახდა, რომ ამერიკის შეერთებული შტატების ინტერესის სფეროში თქვენ თქვით, რომ კვლავ ჩვენ აქტიურად მოვეკეცით. იძულებულს გახდის თუ არა ხელისუფლებას ეს გახდეს უფრო მკაფიო თვითონ პროცესი? ერთი რაც გამოჩნდა ბოლო ხანებში და ამას ყველა იმეორებს, ჩვენ ნელ-ნელა ძალიან ვემსგავსებით 90-იანი წლების საქართველოს. ჩვენი სასამართლო სისტემა, ჩვენი მედია გარემო და მათ შორის ჩვენი ხელისუფლება. ამაში რა იგულისხმება? იგულისხმება ის, რომ ხელისუფლებაში ოლიგარქიული მმართველობის მეთოდი გულისხმობს სხვადასხვა ჯგუფების გაძლიერებას და ერთმანეთთან კონკურენციას. როდესაც ჩვენ საუბრობთ ხელისუფლებაზე, მე არ გამოურიცხავ, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ არიან ადამიანები, რომლებიც გულწრფელად არიან განწყობილი პროდასავლურად, მაგრამ იქ ასევე არიან ადამიანები და ეს ადამიანები გაცილებით უფრო გავლენიანი არიან, რომლებიც როგორც მინიმუმ ძალიან ლოიალურად არიან განწყობილი რუსეთის მიმართ. გავიხსენოთ კიდევ ერთი მაგალითი, როგორ შეუშვეს რუსეთის ერთ-ერთი ძალიან ცნობილი და გაცხადებული აგენტი საიდუმლო სამხედრო ობიექტებზე და მაშინდელმა თავდაცვის მინისტრმა ეს კი არ უარყო. მან თქვა, რომ უბრალოდ ეს ობიექტები იმდენად საიდუმლო არ ყოფილა. გავიხსენოთ ის, რომ ხელისუფლება დღემდე აფინანსებს ანტიდასავლურ, პრორუსულ, პირდაპირ თქვა ბინძურ მედია საშუალებებს, რომლებიც ყველაზე უფრო ამაზრზენ კლიშეებს გენერირებს და ტირაჟირებს დასავლეთის შესახებ. ხელისუფლება ამ გამოცემებს, ამ მედია საშუალებებს აძლევს ფულს. ეს შემთხვევით არ ხდება. თქვენ კითხვას რაც შეეხება, ბუნებრივია ივანიშვილის დავალება იქნება, რომ შექმენით ილუზია იმისა, რომ ჩვენ დასავლეთით მივდივართ, ამ ილუზიას ემსახურება ბოლო 5 წელი, მაგრამ ამასთანავე ამ 5 წლის განმავლობაში თუ რაღაც შეიცვალა არის ის, რომ ყველამ ძალიან კარგად დაინახა ამ ხელისუფლებაში გაცილებით უფრო ძლიერიანან ის ძალები, რომლებიც რეალურად აძლიერებენ პრორუსულ ელემენტებს საქართველოში და ყველაფერს აკეთებენ იმისთვის, რომ ამ ფასადის მიღმა სულათი შეიცვალოს, განწყობები შეიცვალოს და საქართველოში რეალობა შეიცვალოს იმგვარად, როგორც ეს აწყობს რუსეთს. ანუ მოხდეს სრული დემორალიზება, სრული უიმედება, სრული ინფილტრაცია ჩვენი უშიშროებისა და უსაფრთხოების სამსახურების, სამხედრო სამსახურის და ასე შემდეგ. და აი ფინალში ისევ რომ დავუბრუნდეთ არტემ კავინოვის თემას, საქართველოში ვიზიტით მყოფი რუსეთის დუმის წარმომადგენლის თემას. მაინტერესებს თქვენი აზრით, აი რას ემსახურება ამ ტიპის ვიზიტები? რა თქმა უნდა, კომუნიკაციის უამრავი საშუალება არსებობს, ფარულიც ქვეყნის გარეთაც, აი რა საჭიროა ეს შემოსვლები ქვეყანაში, რა ტიპის, თქვათ, აქტივობებია ეს, რისი დემონსტრირებაა თქვენი აზრით?
გვაჩვევენ ძალიან მარტივად ვიტყვი და ერთ ანალოგს გავიხსენებ თქვენ ალბათ გახსოვთ რომ როდესაც მრავალი წლის შემდეგ როდესაც 5-12 წლიანი პაუზის შემდეგ საქართველოში დააყაჩაღეს ბანკი მაშინ ეს იყო ჰედლაინი ყველა იყო აღშფოთებული ყველა იყო გაკვირვებული ყველა იყო გაოგნებული დღეს ბანკებს აყაჩაღებენ ყოველ კვირა და ეს ხანდახან ჰედლაინებშიც აღარ ხდება იმიტომ რომ ეს ჩვენი ყოველდღიურობის ნაწილი გახდა ანალოგიურად როდესაც საქართველოში მოხდა შეკვეთილი მკვლელობა პირველად თუ არ ვთქვი კახი ასათიანის მკვლელობის მერე რომელიც იყო შევარდნაძის ხელისუფლების პირობებში ხალხი იყო ბუნებრივია შოკირებული მაგრამ დღეს ეს აღარ არის შოკის მომგვრელი იმიტომ რომ იქ იყო კიწმარიშვილის მაგალითი იქ იყო ხარძიანის მაგალითი იქ იყო სხვა რამდენიმე მაგალითი როდესაც საქართველოს ჩვეულებრივი დაქირავებული კილერის მიერ რუსულ სტილში განხორციელდა მკვლელობა აქ ამ შემთხვევაში ანალოგიურთან გვაქვს საქმე ჩვენ გვაჩვევენ იმას რომ ლუშკოვის საქართველოში ჩამოსვლა პრობლემა არ არის რომ პუტინის რჩევლის საქართველოში ჩამოსვლა პრობლემა არ არის დუმის დეპუტატის ჩამოსვლა პრობლემა არ არის ეს ხდება ჩვენი რუტინა და ბუნებრივია ჩვენი პროტესტის განცდა ამით ქვეითდება და სუსტდება ამით ჩვენ ნელ-ნელა და შეუმჩნევლად ვეფლებით ჭაობში ძალიან მარტივი მაგალითია სხვათა შორის ესეთი ნიმუშია რომ ბაყაყს ჩააგდებენ ცივ წყალში და იწყებენ შემოდგამენ ცეცხლზე და ის წყალი ისე დუღდება რომ ბაყაყი ამას ვერ ხვდება ის შედეგი დგება რომელიც დადგება ასეთ დროს მაგრამ ბაყაყს არ აქვს განცდა რომ მას კლავენ დაახლოებით ასეთ საზოგადოებაში ასეთ სიტუაციაში აგდებენ დღეს ჩვენ საზოგადოებას ანუ ნელი დუღილის ტემპით ნელი შეპარვით ნელი აი ესეთი რუტინის შემოგდებით რომ აი ესეთი საქართველოს წრები შეიძლება შემოვიდნენ და ჩვეულებრივად იყვნენ ამ საზოგადოებაში მივიდნენ მოვიდნენ დასხდნენ ისაუბრონ და თითქოს ამით არაფერი არ შავდება ჩვენ გვაჩვევენ ჩვენი სახელმწიფოს გრევას და გვაჩვევენ იმას რომ რუსეთი აქ არის ლეგიტიმური მოთამაშე მადლობა ზაზა ბიბილაშვილს ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელს რომელიც პასუხობდა ჩვენი დღის ამბების